გამარჯობა მეგობრებო, ეთერში აი ისევ იოს ბოსტანი და თვით იო, ანუ მე. დღევანდელი ჩვენი ვიდეო იქნება განკუთვნილი ჟოლოს ფორმირებისთვის, ვინაიდან თვალი გავახილეთ უარა დილას. ჩემი უსაყვარლესი მეგობარი გიდი მიხოსგან იყო შეკითხვა თუ რა უყოთ ჟოლოს, როგორ მივცეთ ფორმირება, სად გადავჭრა და გადავწყვიტე აი ასეთ დამეხატა და ასე ჩამეწერა თქვენთვის ვიდეო და მეჩვენებინა და მოდი ეხა ამ ვიდეოთი ვისაუბროთ და გავარჩიოთ. ზემოთ მიწერია რემონტანტული ჟოლო, მაგრამ მნიშვნელობა არ აქვს, ასე შეგიძლიათ მიცეთ ფორმირება ნებისმიერ ჟოლოს. რემონტანტული ჟოლო უბრალოდ მსხმოიელის და ვეგეტაციის უფრო ხანგრძლივი პერიოდი გამოირჩევა და ნაყოფი აქვს უფრო დიდი, უფრო გამძლე ტრანსპორტირებისთვის, თორე ფაქტიურად ერთი და იგივე ნაირად არის ორივე. ორი ვარიანტი გვაქვს ჩვენ ჟოლოს ფორმირების. პირველი ზედა ვარიანტი არის ის ვარიანტი, როდესაც თქვენ გინდათ, რომ ჟოლო მოისხას ეტაპობრივად და ნაკლები მოსავალი. მეორე ვარიანტი არის ის, რომ ჟოლო მოისხას ერთხელ ხანგრძლივი პერიოდით და მაქსიმალურად დაიტვირთოს. დავიწყოთ ზედა ვარიანტიდან. ანუ ზამთრის პერიოდში ჩვენ ვსხლავთ მთლიანად მთელ ბუჩქს ძირზე და ვტოვებთ რამოდენიმე ერთწლოვან, ანუ იმ ღეროებს, რომელსაც ჯერ არ მოუსხია, 50-60 სანტიმეტრის სიმაღლეზე გადავჭრით. შეიძლება 1 მეტრიც, მაგრამ არ არის საჭირო ამ ხელა. ზამთარში იქნება, ანუ ასე დატოვებული. ზამთარში თქვენ შეგიძლიათ და შეგიძლიათ კი არა, უნდა დაამულჩიროთ იმ ნარჩენებით, რასაც გასხლავთ, სად უნდა ეზიდო, ზოგი ზიდავს, ყრის, იქვე დააკუცმაცეთ ცოტაზე გადაჭერით და იქვე დაუყარეთ ფესვებში, ზემოდან დააყარეთ ნაკელი და მერე სულ ზემოდან დაფარეთ ან ნეშომპალით, ან თივით, ან რამე ეგეთი ორგანოიკით და აი ასე დატოვეთ. არც თოხნა დაგჭირდებათ, მერე არც ბარვა და სასუქის მიცემაც არ დაგჭირდებათ საერთოდ არაფრის, ასე თუ გააკეთებთ. გაზაფხულზე შესაბამისად, ჩვენ ძირებიდან, იმ ძირებიდან, რომელიც ნოლზე გადავჭერით, წამოვა ახალი თაობა, ხოლო ის ძირები, ფოთლების მიხატვა დამავიწყდა ბოდიშით, ის ძირები, რომელიც ჩვენ დავტოვეთ მაღალი, უკვე მაისის ბოლოს დაიწყება მსხმოიარობას. ანუ ნაყოფები გაუჩნდებათ, შეიძლება ჯერ მწიფი არა, ყოველ შემთხვევაში უფრო ბევრად ადრე დაიწყებენ მსხმოიარობას. სანამ ჩვენ ახალი თაობა გვესდება, ეს გრძელი დატოვებული ერთწლოვანი ძირები ჩვენთან დაიწყებს მსხმოიარობას. ზაფხულში, ანუ უკვე ივლისში, აგვისტოში, ის დატოვებული ღეროები დაამთავრებს მსხმოიარობას, აი შავი წერტილები მაქვს უკვე, ანუ მოუკრიფეთ ნაყოფი. შესაბამისად, რომელმაც დაამთავრა მსხმოიარობა, ამას ეგრევე ჭრით და ისინი, რომლებიც გაზაფხულზე ნოლიდან ამოვიდა, ანუ ამოიყარა ახალი ამონაყრები, ისინი შედიან მსხმოიარობაში. მთელი ზაფხულზე, ზაფხულის ბოლო შემოდგომა, ეს ახალი თაობა, ახალი ამოყრელი ჩვენ გვაძლევს ნაყოფს. იმდენს ვერა, რამდენსაც მეორე ფორმირების დროს, იმიტომ რომ ნაწილი ძალა დააწაართვა იმ დატოვებულმა მაღალმა ერთწლოვანმა ღეროებმა. მაგრამ ჩვენ რეგულარულად დიდი ხნის პერიოდში გვაქვს ჟოლო, ხო? და როცა უკვე ესენი ამთავრებენ მსხმოიარობას, ჩვენ იმ გადაჭრილი, ზაფხულზე გადაჭრილი ძირებიდან მოგდის ახალი თაობა. ამოიყრის თავს და შემოდგომის ბოლოს ეს ახალი თაობა უკვე გაზრდილი იქნება ესე მეტრამდე, ნაყოფობას ვერ მოასწრებს და ახლობით იქნება მეტრამდე გაზრდილი. შესაბამისად, შემოდგომის ბოლოს ზამთრის დასაწყისში მოჭრით ისევე ისე იმათ, რომელმაც უკვე ინაყოფა და იმ ერთწლოვანს, ანუ ბოლოს ამონაყარელ ტოტებს დატოვებთ და ისინი მერე გაზაფხულიდან როგორც მთელი ციკლი ასე იმუშავებენ. მეორე ვარიანტი არის უფრო უხმოსავლიანი ვარიანტი. უფრო გვიან მიიღებთ ჟოლოს მოსავალს, მაგრამ უქნება მოსავალი მაქსიმალური, რაც კი შეუძლია ძირს იმის დამიხედვით, თქვენ თუ როგორ გამოკვებეთ, მოგცეთ. შემოდგომის ბოლოს, ზამთრის დასაწყისში, ჩვენ ვჭრით ძირზე აბსოლუტურად ყველა ღეროს. აბსოლუტურად ყველას ვჭრით ძირზე. აქაც ამ ნარჩენებს დააყარეთ ზემოდან, დაალაგეთ ნაკელი. ნაკელი ძალიან ბევრი არ უნდა ოღონდ. ნაკელი ამ შემთხვევაში არის როგორც სტიმულატორი ამის გადამუშავების, მიკროფლორის წყარო. ზემოდან დაამულჩირეთ და დატოვეთ. გაზაფხულზე არ უნდა მულჩას გადაწევა და არაფერი, თვითონ ამ მულჩაში ამოვა ახალგაზრდა ღეროები
მასიურად, თანაბრად, ფაქტიურად ზაფხულის ბოლოსკენ დაიწყებს მსხმოიარობას, ნუ ივლისში სავარაუდოდ გააჩნია, ხა ნუ გამოეკიდებით ერთ კვირას, ორ კვირას და ერთ თვეს გააჩნია ვისთან როგორი კლიმატია. მთელი ზაფხული შემოდგომის დასაწყისი ეს პირველად ამოსული ტოტები მოგცემთ ნაყოფს და თქვენ უკვე მოკრიფავთ ამას. სექტემბერში როცა უკვე მოკრიფავთ ნაწილს, ღეროებს და ზედ აღარასღია, ამ ღეროებს ჭრით ძირზე და უკვე აშორებთ. ამასობაში წამოსული იქნება ძირზე კიდე ახალი თაობები ქვემოდან, უფრო ახალგაზრდები, რომელსაც ჯერ არ მოუსხია და იმათ აძლევთ გზას და საშუალებას, რომ მოგცეთ ნაყოფი. ანუ ერთი წესი ის არის, რომ როგორც კი დაამთავრებს მსხმოიარობას ღერო რემონტანტულის ჯიში, თქვენ შეგიძლიათ ის ეგრევე მოჭრათ ძირზე და ახალ თაობას აცალოთ მუშაობა, იმიტომ რომ ჩვენი საქართველოს კლიმატის პირობებში შეიძლება ჩემთან ნოემბერშიც ესხას ჟოლოს. ხო, ანუ ნოემბრამდე შეიძლება იმუშაოს იმ ახალმა თაობამ, რომელსაც ჯერ არ მოუსხია. ანუ დატვირთვა მოაშორეთ ძირს და მაქსიმალურად გაგიხანგრძლივდებათ ჟოლოს მსხმოიარობა. და შესაბამისად ყველა უკვე რომ დაამთავრებს პირველი ყინვები რომ დაიწყება და ანუ ჟოლო აღარ მწიფდება და აღარ ისხამს, გადაჭრით ძირზე, როგორც აი ზამთრის სურათია ნაჩვენები, დაამურჩილებთ და დატოვებთ. აი ეს არის ჟოლოს ფორმირების აი ძირითადი ის მომენტები, რასაც უნდა ვაკეთებდეთ ფაქტიურად ყველა. რა თქმა უნდა, იქ ცოტა ნიუანსები ყველა გადაიხრება, გადმოიხრება თავისი კლიმატისგან გამომდინარე. ზოგი იტყვის, ეხლა ჩემთან ზამთარში ძალიან ყინავს, რომ მით უმეტეს უნდა დაამურჩიროთ, თუ მულჩილებით არ ამურჩილებთ, ჟოლოს რო გადაჭრით, თოვლი მაინც უნდა დააყაროთ ძალიან ბევრი ზემოდან, რომ იყოს თბილად. თოვლის ქვეძირში მინუსი ტემპერატურა არ იქნება. სულ ეს არის რისი ჩვენებაც მინდოდა. მადლობა ყურადღებისთვის, დამდეგს გილოცავთ ყველა შობა ახალ წელს. გამოიწერეთ ჩვენი არქი, YouTube-ზე გვაქვს არქი იოს ბოსტანი, სადაც ყველა ვიდეო ინახება, ჩვენ გვაქვს ჯგუფი ასევე იოს ბოსტანი, სადაც აქტიურად ვეხმარებით ერთმანეთს, ნებისმიერ შეკითხვაზე მაქსიმალურად სწრაფად ვცემ პასუხს, ვინც ვიცით და ერთმანეთს უდგევართ გვერდში როგორც ერთი ოჯახი. ასე რომ შემოგვიერთდით, გავზარდოთ ჩვენი ოჯახი და დავეხმაროთ ერთმანეთს. აბა ნახვამდის, კარგად იყავით შემდეგ ვიდეომდე.